საზოგადოების თანასწორუფლებიანი დაცულობით საქართველო მსოფლიოში 33 ადგილზეა გლობალური დემოკრატიის საერთაშორისო შემფასებელი ორგანიზაციის დემოკრატიის მრავალფეროვნების მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით. ჩვენმა ქვეყანამ შეფასების 100%-იანი სისტემით 84.9% მიიღო. ამ მაჩვენებლით საქართველო უსწრებს ამერიკის შეერთებულ შტატებს, კანადას, დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთს, ესპანეთს, პორტუგალიას, ლიეტუვას, ხორვატიას, საბერძნეთს, სლოვაკეთს, რუმინეთს, ბულგარეთს, უნგრეთს, თურქეთს, ისრაელს. თანასწორობის დაცულობის ინდექსი იკვლევს, რამდენად ეფუძნება თანასწორობას სახელმწიფოს მიერ სოციალური ჯგუფების უფლებებისა და თავისუფლების დაცვა. დემოკრატიის მრავალფეროვნება კი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი სამეცნიერო თანამშრომლობის პროექტია.